მოგესალმებით სარკოს სამზარეულოდან. დღეს მინდა შემოგთავაზოთ თევზი კუსკუსით. კუსკუსი მოვათავსე თასში, დავუმატე კარაქი, ადუღებული წყალი, დავაფიქსირე და გავაჩერე 20 წუთი. შემდეგ ზეითუნის ზეთს დავუმატე სოიოს სოუსი, პაპრიკა, შავი პილპილი, მარილი, აურიე მასას და წაუსვი. თევზს ორივე მხრიდან. ბოლოს დავუმატე როზმარინი და შევაბრძანე მოსაპრაწად. კუსკუსი როგორც კადრშია ნაჩვენები, ისე უნდა გავაკეთოთ ჩანგლით. შემდეგ დავუმატოთ ქინძი, ხახვი, ნიორი, ბულგარული წიწაკა, წარე წიწაკა, შავი პილპილი, ცოტა პაპრიკა, ლიმონის წვენი, ზეითუნის ზეთი, მარილი, ავურიოთ და მზად არის. მოიბრაწა თევზიც, მოვასხი ბოლოს ლიმონის წვენი და სულ ეს იყო. გამოვიდა ძალიან გემრიელი, რეცეპტს იხილავთ აღწერაში, მე კი ამით დაგემშვიდობებით. დროებით.